საქართველოს საავტორო უფლებათა ასოციაციასა და საქართველოს ბიზნეს ასოციაციას შორის ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი გაფორმდა. აღნიშნული მემორანდუმი საავტორო და მომიჯნავე უფლებების სფეროში საზოგადოებრივი ცნობიერების გაზრდას, ხელოვნების მხარდაჭერას და ამ პროცესში ბიზნეს სექტორის აქტიურ ჩართულობას ისახავს მიზნად. საქართველოს ბიზნეს ასოციაციის წევრები და ზოგადად მთლიანად ქართული ბიზნესი ძალიან ხშირად იყენებს სხვადასხვა ტიპის სავაჭრო და სხვადასხვა ობიექტებში სხვადასხვა მომღერლების მიერ და არა მარტო შესრულებელ მუსიკალურ ნაწარმოებებს. ამისათვის კომპანიები იხდიდნენ გარკვეულ საზღაურს და ამ საზღაურის ბენეფიციარი იყო საქართველოს საავტორო უფლებათა ასოციაცია, რომელიც შემდგომ უკვე შემსრულებლებთან ამ თანხას ანაწილებდა როგორც საქართველოში, ასევე უცხოეთში. ჩვენ დღეს მოვაწერეთ ძალიან საინტერესო მემორანდუმს, ეს არის საქართველოს ბიზნეს ასოციაციასა და საქართველოს საავტორო უფლებათა ასოციაციას შორის. მოხდა ოპტიმიზაცია ტარიფების და საბოლოო ჯამში პრინციპი და მთელი ჩვენი ამოცანა იყო ორ რამეზე მიმართული. პირველი, რომ რასაკვირველია ჩვენ არ გავექცევით და დავიცავთ სხვა ადამიანების შრომას, სწორედ ეს არის ინტელექტუალური საკუთრების და საავტორო უფლებების დაცვა და მეორე, ასევე გავუფრთხილდებით და ტარიფების ოპტიმიზაციის გზით მოვახერხებთ ის, რომ ჩვენი კომპანიები უფრო ნაკლებ თანხას გადაიხდიან და მათ უფრო მეტი მოტივაცია ექნებათ, რომ მათ სავაჭრო ობიექტებში გაჟღერდეს სხვადასხვა სახის მუსიკალური ნაწარმოებები. მოხდა გარკვეული კორექტირება და დადგინდა მასტიმულირებელი ზომები, რომელიც ბიზნესს მისცემს მეტ სტიმულს იმისთვის, რომ მეტად დაიცვან საავტორო უფლებები და გარდა ამისა ამ მემორანდუმის ფარგლებში ჩვენ ვაპირებთ, რომ არაერთი სხვა პროექტიც განვახორციელოთ, რომელიც საბოლოო ჯამში დაეხმარება საავტორო უფლების დაცვას და ჩვენს ქვეყანაში იმ პრობლემატიკის აღმოფხვრას, რომელიც ჯერ კიდევ არსებობს.